თბილისში Yandex Go-მ ავტომობილების დეზინფექციის უფასო პუნქტი აამოქმედა. ეს ონლაინ სერვისის პირველი ინიციატივაა ქვეყანაში, რომელიც მძღოლებს ავტომობილების დეზინფიცირების უფასოდ ჩატარების საშუალებას აძლევს. პლატფორმასთან მიერთებულ ნებისმიერ მძღოლს ტარიფის მიუხედავად შეუძლია მომსახურებით უფასოდ სარგებლობა იმდენჯერ, რამდენჯერაც ეს აუცილებელია. COVID-19 წინააღმდეგ პროგრამით ფარგლებში Yandex Go-მ თბილისში შექმნა ავტომობილების საკუთარ დეზინფექციის პუნქტი, რითი დიდი დახმარება გაუწია როგორც პატრონ ტაქსობარკებს, ასევე მძღოლებს. უფასო დეზინფექცია ეკუთვნის იმ მძღოლებსაც კი, რომლებიც პარალელურ რეჟიმში მუშაობენ სხვა გამოძახებების აპლიკაციაზე. დეზინფექციის მომსახურების მიღება შესაძლებელია ორშაბათთან პარასკევით ჩათვლის დილის 10 საათიდან საღამოს 6 საათამდე წინასწარი ჩატერის გარეშე. რაც შეეხება დეზინფექციის ხარჯებს, სრულად დააფარავს Yandex Go. ეს არ არის Yandex Go-ს პირველი ინიციატივა COVID პანდემიასთან ბრძოლის მიმართულებით. Yandex-ის გუნდი მუდმივ რეჟიმში მოუწოდებს როგორც მძღოლებს, ასევე მგზავრებს გაიკეთონ პირბადე და დაიცვან დადგენილი რეგულაციები. მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ Yandex Go-მ დააარსა ფონდი, რომლის მიზანია დაეხმაროს იმ მძღოლებს, რომლებიც დაავადდნენ კორონავირუსით. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, უკვე არაერთ მძღოლზე მოხდა კომპენსაციის ჩარიცხვა და რაც ყველაზე მთავარია, Yandex Go-ს COVID-ის ფონდი განაგრძობს ფუნქციონირებას 2021 წელშიც. დაკმარისია დეზინფექციის პუნქტში მანქანით მისვლა. ადგილზე შემოწმდება ბაზაში ავტომობილის არსებობა. ამის შემდეგ კი იწყება დეზინფექცია. დეზინფექცია ტარდება ხარისხიანი სარეცხის საშუალებებით ორ ეტაპად და დაახლოებით 5 წუთს მოითხოვს. მუშავდება ავტომობილის როგორც ძარა, ასევე სალონი. დეზინფექციის პუნქტი სამუშაო დღეებში დილის 10-დან საღამოს 6 საათამდე ფუნქციონირებს. მისამართი: სანაპიროს 2A. დეზინფექციის პროცედურა ავტომობილებს უტარდება საკმაოდ სწრაფად და რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, აბსოლუტურად უფასოდ. კიდევ ძალიან მოხერხებულია, რომ ჩვენ აბსოლუტურად არანაირი წინასწარი ქმედება ან ჩაწერა, მოლაპარაკება არ გვჭირდება. ადგილზე უბრალოდ მოწუდება, რომ ჩვენ ვართ ნამდვილად Yandex Go-ს პარტნიორი მძღოლები, ამის შემდეგ კი ავტომობილს უტარდება საკმაოდ ხარისხიანი და სწრაფი დეზინფექციის პროცედურა, რომელიც ჩვენ შეგვიძლია დღეში რამოდენიმეჯერაც კი გავიაროთ. ეს არ არის საქართველოში სერვისის პირველი ინიციატივა, რომელიც მიმართულია პარტნიორებისა და მათი მძღოლების მხარდაჭერაზე პანდემიის პერიოდში. ამ წლის აპრილის თვეში Yandex Go-მ აამოქმედა ფინანსური დახმარების ფონდი მძღოლებისთვის, რომლებიც კორონავირუსით ინფიცირებულებთან კონტაქტის გამო კარანტინში აღმოჩნდნენ.